ეს წერილი ყველა გამბედავ და თავისუფალ ადამიანს. მე მქვია ანასტასია ზინოვკინა და მე და ჩემი შეყვარებული არტემ გრიბული. უკვე 5 თვეა რაც ტყვეებად ვყავართ აყვანილი ბარბაროსებს. დიახ, თბილისის პოლიციამ ტყვეებად აგვიყვანა და პოლიტპატიმრებად გვაქცია იმის გამო, რომ ჩვენ გავბედეთ, ხალხს დავხმარებოდით რუსთაველზე. ეს კი გააკეთეს ყველაზე საზიზღარი მეთოდით. ჩვენ ნარკოტიკები ჩაგვიდეს. გეხუტებით ყველა მამაც, ყველა ჭკვიან, ყველა არაჩვეულებრივ ადამიანს, რომლებიც ბარბაროსებს წინააღმდეგობას უწევთ. ჩემი გული, ფიქრები, სული თქვენთან არის ყოველდღე. გჯეროდეთ გამარჯვების, რადგან ჩვენ უკვე გავიმარჯვეთ. ჩვენ არ ვიქეცით ისეთებად, როგორებიც ისინი არიან. რა თქმა უნდა, ვოცნებობ, რომ ერთ დღესაც ციხეში არ გავიღვიძებ, რომ დავინახავ ზღვას და ჩვენ ყველა ერთად ავღნიშნავთ გამარჯვებას. და ეს ახდეს. საქართველო თავისუფალი, მამაცი და სიცოცხლით ტკბობის უნარის მქონე ადამიანების ქვეყანაა. წერეთ წერილები პოლიტპატიმრებისთვის, დაეხმარეთ ერთმანეთს და გჯეროდეთ ერთმანეთის ისევე ძლიერ, როგორც მე მჯერა თქვენი.